ქეთევან ციხელაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, ხალხმშვიდობის და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინისტრის რანგში ეს არის თქვენი ბოლო ღია ეთერი, შეგვიძლია ასე ვთქვათ, მომავალში უკვე ელჩის სტატუსით შემოგვიერთებით ხოლმე. პირველ რიგში წარმატებები უნდა გისურვოთ თავიდანვე და ვფიქრობ ძალიან საინტერესო ეთერი გამოვა. ერთგვარი მოკლე ანგარიში გვექნება ჩვენი ტელემაყურებლების წინაშე იმ საპასუხისმგებლო საქმეების, რომელიც თქვენ გასწიეთ მთელი ამ წლების განმავლობაში. მითხოთ ავსტრიაში, ხო? საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი. ასევე რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციაშიც მოგიწევთ ჩვენი ქვეყნის სახელით თანამშრომლობა და ჩვენი ქვეყნის ღირსების დაცვა, ხო? როდის მიდიხართ, ან რაზეა დამოკიდებული ეს და რამდენად მზად ხართ უკვე ამ შრომისთვის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენს მაყურებელს მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ მართლა ჩემს ბოლო სამუშაო კვირაში მინისტრის რანგში მომიწვიეთ თქვენთან სტუდიაში სასაუბროდ. სიმართლე გითხრათ, ძალიან საქმიანი განწყობა მაქვს, სწორედ იმიტომ, რომ იმავე დღეს, როცა უფლებამოსილება შევწყვეტ, უკვე ვიწყებ ახალ პოზიციაზე და როგორც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვან პოზიციაზე მუშაობას. გეგმა არის ასეთი, რომ თვის ბოლოს უკვე შევძლო ფიზიკურად ჩასვლა და მისიის შესრულება, თუმცა დღეს ალბათ უფრო იმაზე ვისაუბრებ, რა გამოცდილებაც აი ამ 8 წლის განმავლობაში დაგროვდა, საკმაოდ დიდი დრო არის. ეს მე სახელმწიფო მინისტრის აპარატში მუშაობდი, მათ შორის 4 წელია თითქმის ვარ კაბინეტის წევრი და ეს არის მართლა რაღაც გამორჩეული, ნამდვილად გამოცდილება, უდიდესი პასუხისმგებლობა და უდიდესი პატივი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, იმიტომ რომ ეს არის და იყო შესაძლებლობა ემსახურო იმ საქმეს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის არის უმთავრესი პრიორიტეტი, ქვეყნის მშვიდობიანი გაერთიანება და ჩვენი საზოგადოების კონსოლიდაცია, თანასწორობის პრინციპის ირგვლივ. აი ხლა ამ დღეებში, რახან ბოლო კვირა, ძალიან ბევრი ადამიანი მახსენდება და ვხედავ კიდე ძალიან ბევრს, ვინც თანამშრომლობდა და ჩართული იყო ამ წლების განმავლობაში, მადლიერებით, რა თქმა უნდა, შრომისთვის და ერთგვარი თავდადებისთვისაც, იმიტომ რომ ისეთ სფეროში მიწევდა მუშაობა, როგორ გითხრათ, აი გულის სისხლს მოიტო, სხვანაირად ამ საქმეს ვერ გააკეთებ. ეს არ არის მარტო დრო, ენერგია, ან შრომა, ხო? ეს არის დამოკიდებულება და რაც მთავარია, აი წმენა, აი მიზნის, რასაც ვემსახურები და მე მჯერა, რომ ამ მიზანს ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ ოკუპაციის დასრულებით, მავთუხლართების დაშლით და ამ საქმეს მე უკვე დიპლომატიურ ასპარეზზე გავაგრძელებ. ხალბატონო ქეთევან, მოდი შეჯამება დავიწყოთ სირთულებით. რომელი ეპიზოდი იყო თქვენი საქმიანობის პერიოდში ყველაზე რთული? რა გახსენდებათ ყველაზე მძიმედ? საერთოდ ძალიან რთული სფეროა და ნუ ეხლა ალბათ დღეს მაქვს ასე ვთქვათ გულწრფელობის ფუფუნება, თუმცა ემოციებით არასდროს არ უნდა ვმართოთ პოლიტიკა ამ სფეროში და არც მომავალში იქნება ესე. თანმიმდევრულობა, გონიერება, პრაგმატულობა არის ის გასაღები, რითაც ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ წარმატებას და დღემდე უკვე გვაქვს გარკვეული შედეგები, ძალიან რთული, მაგრამ პროდუქტიული წლები იყო. მაგრამ ჩვენ ყველანი პოლიტიკოსები პირველ რიგში და ნებისმიერი სხვა ვართ ადამიანები, ხო? ამიტომ ძალიან ბევრი ემოცია ახლდა ამ საქმეს. აი თავიდან რომ გავიხსენოთ, მაგალითად ჟენევაში, როდესაც მიმყავდა მოლაპარაკებები ჰუმანიტარული სამუშაო ჯგუფის, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, როცა საუბრობ ბავშვების განათლებაზე, საბავშვო ბაღის ასაკის ბავშვებზე, რომთაც არ აქვს შესაძლებლობა მშობლიურ ენაზე კომუნიკაციის და ამას უშლიან. ან კრიტიკული სამეცნიერო საჭიროების მქონე პირების გატარებაზე, ეგრეთ წოდებულ გამშვებპუნქტებზე და აქ ხდება პოლიტიკური პასუხი და კედელი საკითხებზე, რომლის მოგვარება თავისუფლად შეიძლება, ხო? ეს რა თქმა უნდა ძალიან რთულია ემოციურად. რთული იყო ყველა ეპიზოდი, რომელიც უკავშირდებოდა ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციას. ახლა ერთ-ერთი მაგალითად სოფელ ატოჩში იყო ესეთი ეპიზოდი, როდესაც იქ ჩავედი, დაიწყო ეს მორიგი ეპიზოდი ბორდერიზაციის და რამდენიმე მეჩე ესე ცოტა თქვენზე ოდნავ მოშორებით რუსი ჯარისკაცები ავლებდნენ, უბრალოდ არჭობდნენ ამ რკინის პალუებს, რაზეც მე ეს მახინჯი მავთუხლართის ბადე უნდა გადაეჭიმათ და ეს ხმა, ეს ვითარება მართალია შეწყვიტეს ეს, მაგრამ ძალიან რთული იყო. ყველაზე რთული ალბათ არის, როდესაც ადამიანი ყველაზე ძვირფას სიცოცხლეს კარგავს და ჩვენ გვახსოვს ახალგაზრდები, რომლებიც შეეწირენ ამ უსამართლობას. 4 ახალგაზრდა, 4-ზორია ტატუნაშვილი, ბაშარული და კვარაცხელია და განსაკუთრებით აი როდესაც აჩიკო ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემისთვის მუშაობდით, აი ერთ-ერთი ყველაზე გრძელი 26 დღე იყო, რა თქმა უნდა, იყო ძალიან მძიმე. ძალიან ბევრი რაღაც გახსენება შეიძლება, მაგრამ მაინც უფრო აი
პოზიტიურიც რო გავიხსენო, ძალიან რთულია, მაგრამ როგორ გითხრათ, აი ჩემთვის მაგალითად მთელი ამ წლების განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე გამაძლიერებელი, ძალისმომცემი ადამიანები არიან, იცით ვინ? შულმკვდარი დედები. ადამიანები, რომლებიც უდიდეს ტკივილს ატარებენ, ადამიანები, რომლებიც პირველად სულ რამდენიმე კვირაში როცა დავიწყე მუშაობა, ვნახე და ისინი პირველები საუბრობდნენ შერიგების აუცილებლობაზე, მშვიდობაზე, იმაზე, რომ აღარასდროს განმეორებული იყო, რაც მათ განიცადეს და რითაც ცხოვრობენ და აი ახლა ამ ქალბატონებთან ერთად ზოგიერთი ჯერ კიდევ ეძებს დაკარგულ თავის შვილს. დიღმის სასაფლაოზე როცა ვიყავით სახელდახელოდ აქვთ მოწყობილი მუზეუმის არ მომიყოლია არც ერთ-ერთში, მაგრამ ალბათ თვითონაც ასე ვთქვათ, მხოლოდ თავისთვის გააკეთეს სახელდახელოდ და მე მგონი არც არის ასე ვთქვათ საჯარო ცნობილი. როცა მაჩვენებდნენ აი ამ კუთხეებს საკუთარი შვილების ძალიან დიდი ტკივილით, ხო, ერთ-ერთ კუთხეში იყო ბევრი მებრძოლის სურათი. და ვიკითხე ვინ არიან მეთქი, იმიტომ რომ სახელები არ ეწერა. და ესენი იყვნენ აფხაზი მებრძოლები. და ეს ქალბატონები მათ სანთლებს უნთებდნენ. მე არ ვიცი, ამაზე დიდი გზავნილი, ამაზე დიდი მოწოდება, ამაზე ძლავრი შთაგონება რა შეიძლება თითოეულ ჩვენგანისთვის იყოს, რომელიც არაფერთ არ მოგცემს უფლებას გარდა ერთისა, რომ გონივრულად მშვიდობით, რაც მთავარია, რომ აღარასდროს განმეორდეს, იმ მიზნებს მივაღწიოთ, რასაც მათმა შვილებმა თავი შეწირეს. ქალბატონ ქეთევან 4 წელია იკავებთ აღნიშნულ პოსტს. კიდევ ერთხელ როგორ შეაჯამებდით? როგორი იყო ეს პერიოდი? ამ სირთულეების გარდა მე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერიც იყო და ბევრი შედეგი იქნა მიღწეული. ერთი თავისებურება და უცნაურობა უნდა ახასიათებს ამ სფეროს, იცით თქვენ ეს არაერთხელ მithქვავს, რომ ყველაფერზე მიხვდებით, რომ ჩვენს რა თქმა უნდა აგარიშვალდებული ვართ ჩვენი საზოგადოების წინაშე, პარლამენტის თქვენს წინაშე, ყველა დეტალზე ყოველთვის ვერ ვსაუბრობთ, მაგრამ აი დღეს რახან ვცდილობთ რომ შევაჯამოთ, ალბათ რამდენიმე შედეგზე შემილია საუბარი. პირველ და ძალიან მნიშვნელოვანი, სხვა ჩვენს ეს რაღაც მოცემულობად ვიღებთ ხოლმე, მაგრამ კარგია რომ ვიღებთ ასე. ის რომ ჩვენი ქვეყანა ინარჩუნებს მშვიდობას გარემოში, რომელიც არის ძალიან რთული, კომპლექსური, რეგიონზე მაქვს საუბარი, ხო, ცეცხლია, კონფლიქტია უკრაინაში, ახლო ჩვენთან ყოველ დღე თითქმის პროვოკაციებია, რომელიც არის სიტუაციის ესკალაციაზე მიმართული. რა თქმა უნდა, ეს არის შრომის შედეგი დეესკალაციის სტრატეგიის და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამას მოყვება მეორე შედეგი. ჩვენ ქვეყანას განვითარების შესაძლებლობა აქვს იმ კურსით, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და ეს თავისთავად არის კონფლიქტის მოგვარების წინაპირობა. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ აი ჩვენ სფეროში, სრული პასუხისმგებლობით დღეს შემიძლია ესეთი რამე გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში და 2008 წლიდან მუდმივად იზრდებოდა მავთულხლართები სიმაღლეშიც და სიგანეშიც, პირდაპირი გაგებით და არა მხოლოდ მავთულხლართები, უამრავი დამაპირკოლებელი, კონტაქტები ძალიან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ამის პარალელურად და ამის მიუხედავად. ეს არის ძალიან სერიოზული მიღწევა და მეოთხე, რასაც ვიტყოდი, აუცილებლად ალბათ ამ წლების და არა მხოლოდ ჩემი, არამედ ჩვენი თანამშრომლების გუნდის მთლიანად და ვიტყოდი საზოგადოებისაც უკვე მონაპოვარი არის კონკრეტული სამშვიდობო გეგმა. რომელიც დაიდო, ეს არის ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, ძალიან კომპლექსური, რომელიც ორიენტირებულია ვაჭრობის წახალისებაზე, განათლების შესაძლებლობების გაზიარებაზე, ორივე ოკუპირებული ტერიტორიების მაცხოვრებლებისათვის და არა მხოლოდ ამ სფეროებზე. ეს არის საფუძველი დიალოგისთვის. მისი დაუწერელი თავი არის დიალოგი, კომუნიკაცია და თანამშრომლობა. არის ძალიან ბევრი სიახლის შემცველი. არის სტატუს ნეიტრალური მექანიზმები და რაც არ ნიშნავს, რომ ჩვენ სტატუსიდან ხედვას გადაუხვიეთ, უბრალოდ გარკვეული საკითხების მოგვარებისას მოუძებნეთ ახლებური გზები, რითაც შეგვიძლია გზა აუარო, გვერდი აუაროთ უკაცრავად ყველაზე მძიმე თემებს და მივცეთ ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაციის შესაძლებლობა. და რატო არის, იცით, ეს ასე ვთქვათ, კიდევ უნიკალური? ეს არ არის დეკლარაცია, ეს არ არის სურვილი. ზურგს უმაგრებს უამრავი საკანონმდებლო ცვლილება, პარლამენტმა ერთსულ უნდა დაუჭირა მას მხარი. ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა საერთაშორისო საზოგადოებაში, ალბათ თქვენს ადევნებდით ამას თვალს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახავთ ის, რომ ძალიან მალე და მყისიერად დღემდე, აი კოვიდის ფონზეც კი, ვირტუალურად, ანუ ვიდეო ფორმატში გრძელდება შეხვედრები, უამრავი ადამიანი გამოვიდა კონტაქტზე. აფხაზები, ოსები, პირადად მე და ჩემმა თანამშრომლებმა 40
ზემეთ დახურულ შეხვედრაში მივიღეთ მონაწილეობა. აქ საუბარია არა რეგულარულ პროექტებზე, არამედ სწორედ ისეთ შეხვედრებზე, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ განვითარდეს რეალურად უფრო ფართო დიალოგში, თანამშრომლობაში, კონკრეტულ პროექტებში და ყველაზე იმედის მომცემია გზავნილები, რომელიც იქიდან ისმის, ინტერესი, რომელიც არის სრულიად ღია. აი ჩვენ ერთი ინსტრუმენტი ავამოქმედეთ, აწარმოეს საქართველოს ქვეპროგრამა, რომელიც მცირე გრანტებზე ქალბატონ ქეთევან და 20-ჯერ მეტი განაცხადი მივიღეთ, უბრალოდ ერთი ასე ვთქვათ საილუსტრაციოდ ამის თქმა მინდოდა. დიახ. დავუბრუნდეთ ისევ აი სოფლიოს ნომერ პირველ გამოწვევას თქვენ ახსენეთ, რომ არის კომუნიკაცია, ხო? ვიცით რომ ოკუპირებულ რეგიონებში იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა. რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ? რა მდგომარეობა ცხინვალსა და აფხაზეთში, იგივე სამედიცინო აღჭურვილობის თვალსაზრისით, მედიკამენტების თვალსაზრისით არის მზად ეს რეგიონები, რომ გაუმკლავდეს აი ამ პანდემიას? ვითარება რთულია, მოკლედ რო გითხრათ, დღევანდელი მონაცემებით და იმ მონაცემებით, რაც გადმოიცემა ცხინვალში 66 ინფიცირებული, აფხაზეთში არის 36, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ამ მონაცემების შემოწმების ვერიფიკაციის შესაძლებლობა, ამიტომ ჩვენ არა გვაქვს სრული სურათი და სწორად ასვით თქვენ კითხავთ, იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ზოგადად ძალიან მწირი არის იქ რესურსები იმისა, რომ გაუმკლავდნენ ან პრევენცია მოხდეს აი ამ პანდემიის და ამას ისეც ემატება, რომ კოვიდამდეც ვითარება არის ძალიან მძიმე, ხო, სოციალური, ეკონომიკური, ჰუმანიტარული თვითიზოლაციის გამო და ახლა არ ვიყენებ ამ ტერმინს პოზიტიური გაგებით, რასაც ჩვენ ახლა ხშირად ვიყენებთ ხოლმე კოვიდის ფონზე. ეს არის იზოლაცია, რომელსაც თავს ახევს საოკუპაციო რეჟიმი, ფაქტობრივად მართლუხლართების მიღმა, გამოკეტილია მოსახლეობა. ამას დაემატა ახლა კოვიდი და ყველა ის გამოწვევა, რომელიც მას თან ახლავს. რა თქმა უნდა, ვითარება არის ძალიან რთული და ჩვენ გემახსოვრებათ უმაღლეს დონეზეც, აი დასაწყისშივე, აქედან გამომდინარე, მოსახლეობას მიმართავდით პირდაპირ და გამოვთქვათ მზაობას, რომ დავხმარებოდით. ეს ძალიან სწრაფად გადაითარგმნა საქმეში. პირველი იყო ინფორმაცია, იმიტომ რომ ინფორმაცია ყველა ჩვენთაგანისთვის ასეთ უხილავ მტერთან გასამკლავებად არის პირველი და უმნიშვნელოვანესი იარაღი, გაცნობიერება, საფრთხის, ან რა უნდა გავაკეთოთ, რეკომენდაციები, რომელიც ითარგმნა აფხაზურად, ოსურად, სხვათაშორის ასევე სხვა უმცირესობების ენებზე და ეხლა ბოლჯიზე რო შეხვიდეთ 6 ენაზე არის, იცით თქვენ რომ ლაივ რეჟიმში მუდმივად ხდება ამისი განახლება. მით უფრო იმ ფონზე, როცა პანდემია გამოცხადდა, რამდენიმე კვირის განმავლობაში ცხოვრება ჩვენ კალაპოტში მიდიოდა ამ რეგიონებში. აფხაზეთში მაგალითად იყო ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების კამპანია, ხა არ ვეხები მის არალეგიტიმურ მხარეს, უბრალოდ ხო შევხედოთ ხო ჯანდაცვის პრიზმაში, მასობრივი თავშეყრები, ხო? აქეთ სპორტული ეგრეთ წოდებული ჩემპიონატები და რაც თავარი იყო ამის ვიდეოებიც, ისე ვიზუალურად ვრცელდებოდა კიდეც კადრები, ასობით მანქანა, ასობით ადამიანი რუსეთის ფედერაციიდან შემოდიოდა რუკიდან და ფსოუდან. იმ მითს აფარებდნენ თავს, რაც ვრცელდებოდა, რომ თითქოს აქ არ არის კოვიდი. თავად იყვნენ რა რისკის მატარებლები და ამიტომ სრულად არ არის გასაკვირი, რომ ყველა ინფიცირებული დაკავშირებულია რუსეთთან მოგზაურობასთან და იქიდან არის ასე ვთქვათ ეს იმპორტირებული. ასევე ექსპერტიზა. აი ჩვენი ექიმები, მე მგონი ჩვენი ბატონ პატა ყავდათ, ჩვენი CDC დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ასევე ხაზე იყო აფხაზ ექიმებთან მუზიარებდნენ პროტოკოლს. ადგილზე ჩაგქონდა დახმარება და ჩაგვაქვს ახლა. სხვადასხვა არაფორმალური არხებით, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით, თუმცა ცხინვალში არის ძალიან რთული და ბოლოს რა თქმა უნდა კონტროლირება ტერიტორიაზე, პაციენტების მიღება, მკურნალობა, ჩვენ ერთი წუთით არ შეგვიწყვეტია ამ საგანგებოს დროს და ახლა 400-ზე მეტი ადამიანია, ვინც გადმოკვეთა ოკუპირებული ტერიტორიებიდან. კონტროლირება ტერიტორიაზე და სხვადასხვა საჭიროებით 200-მდე პაციენტი მოვემსახურეთ ამაზე მინდა კითხოთ, რამდენად ვახერხებთ აი დახმარებას იქ მცხოვრები ადამიანებს, თქვენ ახსენეთ რომ 400-მა გადმოკვეთა. თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენს გქონდათ თქვენ დადასტურებული? არა, ერთი დადასტურებული შემთხვევა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ვადასტურებთ და ამიტომ ძალიან ბევრი ტესტი ჩატარდა. ნაწილი ამ ადამიანებს ეხლა საკარანტინო სივრცეებში ან თვითიზოლაციაშია, ამიტომ ისინი არიან ყურადღების ქვეშ და დაკვირვების ქვეშ. მაგრამ თქვენ ცით რომ წლების განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო უფასო ჯანდაცვის სერვისებს თავაზობს ჩვენს თანამოქალაქეებს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში და რა თქმა უნდა საჭიროებები ეხაც დგება და არც ერთი დღით არ შეგვიწყვეტია ეს მომსახურება. პრობლემა ის არის რომ ზოგიერთ შემთხვევაში აი მაგალითად იგივე ცხინვალის რეგიონიდან განსაკუთრებით ახალგორილ ქართველებს არაერთხელ შეექმნათ პრობლემა. გადმოკვეთის და ეს რეალურად ამის ფასი არის ადამიანების სიცოცხლე. იყო ხო ასე აი 14 ადამიანი გარდაიცვალა ბოდიში უბრალოდ რომ მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია
სექტემბრის დასაწყისიდან ან ჩაკეტვის პირობებში იმის გამო რომ ან დაგვიანდა ან არ მოხერხდა მათი სურვილის აწინააღმდეგოდ კონტროლირება ტერიტორიაზე მათი გადმოყვანა რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად უფრო რთული ვითარება მაინც ცხინვალში, იმიტომ რომ აქედან უფრო ჭირს გადმოსვლა, იმიტომ რომ იმედის კვირაშიც ქონდა ვარლამ სიუჟეტი, თითქმის უკვე სიკვდილის პირას იყო ახალგაზრდა ბიჭი დაჭრილი, რომელსაც ჟურნალის ქუთაისში გააცოცხლეს, მეორე სიცოცხლე აჩუქეს, როგორც თავად ამბობდა და ეხა დაბრუნდა აფხაზეთში. რამდენი ესეთია, ხო? მაგრამ ცხინვალიდან უფრო რთული არის, ხო? ან ცხინვალიდანაც ჩვენ ვიღებთ პაციენტებს. ეხლა აი ამ პერიოდშიც ვიღებთ პაციენტებს, ან ხშირად წითელი ჯვარი შუამდგომლობს ხოლმე, თუმცა არა მხოლოდ ესე ცხელი ხაზი ოპერირებს. წითელი ჯვარი ერთადერთი ორგანიზაციაა სხვა შორის, რომელსაც იქ წვდომა აქვს და ბუნებრივია ჩვენ მათთან თანამშრომლობთ, მაგრამ საკმარისი არ არის იმისთვის, რომ იქ არსებული ჰუმანიტარული კრიზისი ამოიწუროს. რეგიონი არის 80%-ით დაცარიელებული. ჩვენ ეხლა 20,000 მოსახლეზე ვსაუბრობთ, არც კი რომელიც ფაქტობრივად გეტოს პირობებში ცხოვრობს, სამხედრო გეტოს პირობებში და რა თქმა უნდა, ყველა ძალისხმევა იქითკენ არის მიმართული სხვადასხვა არხებით, ზოგჯერ არაფორმალური არხებით, ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების არხებით, ცხელი ხაზით, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს და ამ მოწყვლად მოსახლეობაში კიდევ უფრო მოწყვლადია ახალგორის და გალის ქართველი მოსახლეობა და რა თქმა უნდა ჩვენი პრიორიტეტი მათი დახმარება. ქალბატონო ქეთევან, საინტერესოა კოვიდის ფონზე და არა მხოლოდ რით ეხმარება სახელმწიფო გამყოფ ხაზთან მცხოვრებ მოქალაქეებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საქმიანობისთვის ეს მიმართულება და მადლობა ამ შეკითხვისათვის. დღეს სხვათა შორის ბატონი პრემიერი იმყოფებოდა სწორედ სოფელ ნიქოში. გამყოფი ხაზის ერთ-ერთ სოფელში, აქ ცხოვრობენ ადამიანები, 50,000-მდე ოჯახი, 116 სოფელია, რომელსაც პირდაპირ ეხება მავთულხარდები, ან გახლეჩილია შუაზე, ან საკარმი დამონაკვეთები, ან ძალიან სასოცხოდ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა არის ჩამოჭრილი. და დღეს იყო ზუსტად საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო გააგრძელებს და გააძლიერებს ამ ადამიანების მხარდაჭერას, მათ შორის მათთვის ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნით, სოფლის მეურნეობის პროგრამებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პოსტ-კოვიდ ფაზაში ჩვენ არა ვართ ჯერ პოსტ-კოვიდში, მაგრამ ასე ვთქვათ, ამ პირველი ტალღის შემდგომ და იმ ეფექტების ფონზე, რომელიც მას უკვე აქვს მოსახლეობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ამ შინა მეურნეობების ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა და გამყოფი ხაზი ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიურია. 2013 წლიდან ფუნქციონირებს სპეციალური კომისია, რომელიც სწავლობს და რეაგირებს ამ ადამიანების საჭიროებებზე. და ამის ფარგლებში მართლა ძალიან ბევრი რამე მოვახერხეთ. მაგალითად, გაზიფიკაცია ყველა სოფლის, ვაუჩერები დახმარება გამოზამთრებისთვის. ყველა სტუდენტი, რაც მე ძალიან მახარებს, დღეს ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან და ეძლევა მათ შანსი, რომ მიიღონ განათლება, იმიტომ რომ ჩვენი შანსი მავთულხარდებთან დაპირისპირების არის სწორედ აი ეს განვითარება, განათლება, შეუპოვრობა, რასაც ეს მოსახლეობა იჩენს იმითი, რომ ისინი ყოველდღიურად იქ ცხოვრობენ, არ ეპოებიან მავთულხარდებს და არ ვიცი, აი ეხლა დრო არ აქვს, თორე არის ძალიან ბევრი ისტორია, ძალიან ბევრი უსახელო გმირი გამყოფი ხაზის აქეთ და იქით მხარეს, რომელიც აი თავისი ყოველდღიური შეუპოვრობით, ღირსებით აჩვენებს მაგალითს და მე ამიტომ თავში ვთქვი, რომ აი დარწმუნებული ვარ მეთქი, რომ დაირღვევა მავთულხარდები, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ საერთაშორისო სამართლის წინააღმდეგ მიმართული ზომა, ეს არის ადამიანების წინააღმდეგ და ბუნების კანონების წინააღმდეგ მიმართული ზომა. იქითა პირობითად მხრიდან, იქითა მხრიდან, ოკუპირებული მხრიდან წლიდან წლამდე იზრდება ადამიანების რიცხვი, რომელსაც აკავებენ რუსი ჯარისკაცები. მაგალითად, 3 წლის წინანდელ სტატისტიკას რო შედარებთ, 6-ჯერ მეტი ადამიანი ცდილობს გადმოსვლას, თუ იყო 100, ახლა 600, ვინც ცდილობს იგივე ცხინვალიდან გადმოსვლას და აკავებენ, არ აძლევენ ამის შესაძლებლობას. მუდმივად ვერ დააკავებს ეს მავთულხარდები, ვიცით, აი ამ ადამიანურ სწრაფას განვითარებისკენ, უკეთესი მომავლისკენ, პერსპექტივისკენ, ასაც თავაზობს სწორედ საქართველოს საზოგადოება ის დაბიჯები, რომელსაც ჩვენ ვდგავთ და აი ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამყოფ ხაზებთან გაძლიერება მოსახლეობის. აი ძალიან სახასიათო და სამაგალითო იყო ასევე ის, რომ ნიქოში იყო დღეს პრემიერი, ერთ-ერთი იქაური მოსახლის სხვა შორის მეურნეობაში, რომელმაც ზედ აი მღობესთან გააშენა ძალიან დიდი ბაღი. მაგრამ გააშენა. გააშენა, ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან კარგად აჩვენებს.
რა ხდება, ასე ვთქვათ, კონტროლებად მხარეს და საუბედურო ჯერ კიდევ რა ხდება. მაგრამ ეს ჩვენ არ გვაძლევს დამშვიდების საშუალებას, იმიტომ რომ ნაკლებად არ გვაწუხებს იმ ხალხის ბედი, რომელიც დღეს ცხოვრობს სწორედ აი მართულხარდების მიღმა და მათთვის პასუხი, აი იგივე პოსტ-კოვიდ ფაზაში არის ზუსტად ის სამშვიდობო ინიციატივა, რომელზეც მე დღეს გესაუბრეთ. მე ძალიან დიდი იმედი მინდა გამოვთქვა, რომ აი ეს ჩანასახი და ჩანასახზე უფრო მეტია ეს, იმიტომ რომ რეალური პლატფორმებია აი ამ არაფორმალური დიალოგის, რომელსაც დღეს ჩვენ დახურულ რეჟიმში ვატარებთ, რომ კიდევ უფრო გაიშლება სივრცე ამ თანამშრომლობისთვის, რომელიც წაადგება როგორც ერთ მხარეს მცხოვრებ, ისე მეორე მხარეს მცხოვრებ მოსახლეობას და რა თქმა უნდა, ნდობის მშენებლობის ამოცანას. ამიტომ მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც გაკეთდა ამ 4 წლის განმავლობაში, არის ინიციატივა, რომელმაც უკვე დაამტკიცა, რომ მუშაობს, აი მაგალითად სტუდენტების რაოდენობა ოკუპირებული ტერიტორიებიდან მხოლოდ ერთი ინსტრუმენტის ამოქმედების შედეგადაც გაიზარდა 2.5-ჯერ შაშა. ანუ თუ იყო 150, ეხლა 358 სტუდენტი ყავს. წელს კიდევ უფრო მეტი სურველია პროგრამებზე დასარეგისტრირებულად, რომელზეც ახლა დღეს დეტალურად ვერ მოვასწრებთ საუბარს, მაგრამ ტენდენცია მინდა დაგანახოთ. ანუ პირველივე ჯერზე, როდესაც შესაძლებლობა გახდა, პასუხი იყო უპრეცედენტოდ მაღალი. რა თქმა უნდა, ეს აჩვენებს, რომ მათ ჭირდებათ, ეს დროულია და რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა ახლა მაქსიმალურად ნიველირება მოვახდინოთ ჩვენი პარტნიორების ხარდაჭერის ხელისშემშლელი ფაქტორების, რომელიც პირდაპირ მიმართულია იგივე დეზინფორმაციით ქნება თუ მართლაც დეზინფორმაციაზე მინდა რომ მკითხოთ, ბოლო პერიოდში ლუგარის ლაბორატორიის მისამართით გაისმა არაერთი ბრალდება გარკვეული და არაერთი დეზინფორმაციას ავრცელებდნენ. როგორ ებრძოდით ამ ყველაფერს, ხალხო ქეთევან? აი, უფრო ახლოს რო დააკვირდეთ, ფაქტობრივად ყოველდღიურად ვრცელდება სხვადასხვა სახის დეზინფორმაცია, რომლის გამხმოვანებლები ძირითადად საუბედუროდ არიან სწორედ ცხინვალიდან და მთავარი სამიზნე, როგორც სწორად აღნიშნეთ, არის ლუგარის ლაბორატორია. და ფანტაზიის, ასე ვთქვათ, არეალი იმდენად შეუზღუდავია და იმდენად აბსურდულია ეს ბრალდებები, რომ იქნებოდა სასაცილო, რომ არ იყოს ძალიან შემაშფოთებელი, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ძალიან შემაშფოთებელი. ეხლა მაგალითად ის, რომ ლუგარის ლაბორატორიაში მზადდება რაღაც სპეციალური ვაქცინები, რომელიც მიმართულია აუსი მოსახლეობის წინააღმდეგ, ან რომ ჩვენ ვცდილობთ აი შევასხუროთ ამ მეთოდით კოვიდი ან რაღაც სხვა ესეთი საშიში დაავადება, ამაში თან ჩართული არიან ევროკავშირის მონიტორინგის მისიის წარმომადგენლები. ვერც ვიხსენებ იმდენად თავისთავად აბსურდულია ეს ბრალდებები, მაგრამ ძალიან საშიში, იმიტომ რომ ხშირად გვესვის ხოლმე შემდგომ უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, ტრიბუნებიდან, რუსეთის სხვა უწყებებიდან ასეთივე შემოტევა. თუმცა ეს არ არის ერთადერთი. მაგალითად არის ბრალდებები, რომ თითქოს აი ამ მეთოდებით ვაპირებთ გენოციდს. ეს სისტემა ძალიან ესე მუსირებს და უკავშირდება ასევე ისტორიით მანიპულირებას, 1920 წლის მოვლენებს, ბოლშევიკურ რევოლუციას, აბსოლუტურად სხვა ჭრილში წარმოჩენას, რომლის რა გითხრათ, ეს რუსული დაკვეთა, რუსული პროექტია. საერთოდ რუსეთისთვის ალბათ ისტორიით მანიპულირება კავკასიაში მთლად მომგებიანი სფერო არ უნდა იყოს. ვიცით რა, ურთიერთობების ძალიან რთული ისტორიები თითქმის ყველა კავკასიელ ხალხთან, მაგრამ აქ ამოცანა არის მარტივი. დაშორიშორების და დაძაბულობის შექმნა ხალხს შორის, სადაც ჩდება კონტაქტები. იგივეს ემსახურება მაგალითად აი ამ დეზინფორმაციის ფარგლებში იყო არაერთი ასეთი ინფორმაციას ვერ ვუწოდებ, მცდელობა, რომ წარმოეჩინათ, რომ თითქოს აი დანარჩენ საქართველოში არის რაღაცა დისკრიმინაცია, შოვინისტური გამოხტომები და დისკრიმინაცია ჩვენი აზერბაიჯანელი და სომეხი თანამოქალაქეების იყენებდნენ რა იმას, რომ ჩვენ დაგვჭირდა საქართველოს მასშტაბით საკარანტინე ზომების რაღაც გეოგრაფიული სხვა ლოკაციების ცალკე მონიშნა, ხო, მარნეული და ბოლნისი. ეს არის მუსილა, რომელიც ძირითადად იყენებს სწორედ ეთნიკურ საკითხს. აი დაშორიშორებისთვის, განხეთქილებისთვის. ეს რას მიანიშნებს, უფრო მარტივად რო ვთქვათ, ხო? იყენებენ კრიზისს თავისი არალეგიტიმური მიზნებისთვის, უფრო ხშირად ქმნიან ხოლმე ეს არა მხოლოდ საქართველოს რეალობაში, ან მინიმუმ იყენებენ და საუბედურად და სამწუხაროდ კოვიდიც კი, რომელთა ზარალდება რუსი ხალხი და ეხლა დღეს და ამ დღეებში ეხლა დღეს მგონი 8400-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვიდა. ძალიან მძიმეა, როცა აქ ასეთი გამოვლინებები აქვს ამ პოლიტიკას და ბორდერიზაციაც გრძელდება 12 სოფელში კოვიდის ფონზე. ახალი მავთულხარდები იქნა აშენებული, ან რაღაცა ლოკაციები შეიცვალა, რომელსაც არანაირი სამხედრო სტრატეგიული არანაირი დანიშნულება არ აქვს გარდა ერთისა,
მუდმივი ზეწოლა მოახდინოს ადგილობრივ მოსახლეობას. ხა თქვენ რომ მკითხეთ გამყოფ ხაზებზე რას აკეთებთ ასეთი ეპიზოდის დროს, მაგალითად ტახტის ძირში, როცა მოსახლეობას 15 ოჯახს იქ ფაქტობრივად წვდომა დამატებით შეეზღუდა მიწაზე, ჩვენ გამოსავლები მოუძებნეთ იქ ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობით და სხვათა შორის ადგილობრივი ბიზნესმენების ჩართულობით და სოლიდარობით, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ თვითონ ამ რეჟიმის სახესა და ხასიათზე. თუმცა პასუხიც აშკარადაც ალსახა, ჩვენ განვითარების გზიდან არ უნდა გადაუხვიოთ, ჩვენ გვაქვს არამხოლოდ მზაობა, არამედ კონკრეტული საგზაო რუკა, რომელიც ისევ და ისევ ამ ინიციატივას ვუბრუნდები, როგორც ასე ვთქვათ, ერთ-ერთ მთავარ პროდუქტს და 27 წლის განმავლობაში რეალურად ერთადერთს, რომელიც აი ამ მიმართულებით გაჩნდა და რომელმაც უპრეცედენტო ინტერესი გამოიწვია და ჩემთვის ეს არის იმედის მომცემი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ და ვიცნობ ამ ხალხს, რომ აინტერესებს, სჭირდება და მზად არიან, თავარია ჩვენ ხელი არ შეგვიშალონ აი ამ ურთიერთობების დაალაგებაში. საკმაოდ შრომატევადი, საპასუხისმგებლო და მძიმეც იყო ალბათ ეს 4 წელი თქვენთვის. ეხლა წარმატებები უნდა გისურვოთ. პრაქტიკულად ჩვენ საეთერო დრო ამოიწურა ავსტრიაში და ბევრი საინტერესო და წარმატებული ნაბიჯი თქვენის მხრიდან, როგორც აი ამ პოსტიდან აკეთებდით, აი ამ მავთულ ხარჯების ფონზე, ხო? და წარმატებები და იმედია კიდევ შევხვდებით ერთმანეთს და მადლობა განსაკუთრებული იმისთვის, რომ ყოველთვის, როდესაც იყო აი ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე საუბარი, დევნილებზე, დაზარალებულებზე, ყოველთვის მზად იყავით, რომ კომენტარიც გაკეთებინათ ჟურნალისტებისთვის და იყავით გახსნილი და ადგილზეც ხშირად ჩადიოდით და იყავით მათი პრობლემებით დაინტერესებული. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ეთერისთვისაც მოგახსენოთ და ზოგადად თქვენი საქმიანობისთვის ჩვენ პირველად არ გადავიკვეთეთ და რა თქმა უნდა თქვენი ინტერესისთვის აი ამ სფეროში მე ვაგრძელებ ჩემს საქმიანობას უკვე დიპლომატიურ ასპარეზზე როგორც გითხარით და ალბათ ყველა იმ ადამიანის ისტორიით და ხმით რომელსაც აი ამ წლების განმავლობაში შევხვდი და მათ მინდა მადლობა უთხრა ამ ეთერის საშუალებით რომ საკუთარი მხრებით აქვთ ეს კონფლიქტის სიმძიმე მოთმინებისთვის და გამძლეობისთვის და ყოველდღიური გმირობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ქეთევან ციხელაშვილი იყო სახელმწიფო მინისტრი, ჩვენი გადაცემის სტუმარი ავსტრიაში საქართველოს ელჩი. დღევანდელი დღე დასრულებულია. ხვალ საღამოს 11 საათზე უკვე ხატია ქვათაძე გიმასპინძლებს.